თავი 18. ამის შემდეგ შემოსრა დავითმა ფილისტიმელნი. დაიმორჩილა ისინი და ხელიდან გამოგლიჯა ფილისტიმელებს გათი თავის ქალაქებიანად. შემოსრა მოაბიცდა გახდნენ მოაბელნი დავითის მსახურნი და ხარკის გადამხდელნი. ხადარყეზერი ცობას მეფეც დაამარცხა დავითმა ხამათში, როცა თავისი მართველობის დასამყარებლად მიდიოდა მდინარე ეფრატზე. ხელდიგდო დავითმა 1000 ეტლი, 7000 მხედარი და 20000 ქვეითი. ეტლის ცხენებს მყესები გადაუჭრა დავითმა, მხოლოდ 100 დატოვა მათგან. არამელნი მოვიდნენ დამასკოდან ხადარყეზერის დასახმარებლად, მაგრამ შემოსრა დავითმა 22000 მათგანი. დააყენა დავითმა მეფის ნაცვალი არამელთა დამასკოში და გახდნენ არამელნი დავითის მსახურნი და მოხარკენი. ყველაფერში შეეძლოდა დავითს უფალი, სადაც არ უნდა წასულიყო. აიღო დავითმა ოქროს ფარები, რომლებიც ხადარყეზერის მეომრებს დაქონდა და იერუსალიმში მიიტანა. დიდძალი სპილენძი წამოიღო დავითმა ტიფხათიდან და ქუნიდან, ხადარყეზერის ქალაქებიდან, რომლისგანაც სპილენძის ზღვა სვეტები და ჭურჭელი გააკეთა სოლომონმა. შეიტყო თოყუმ ხამათის მეფემ, რომ ხადარყეზერის ცობას მეფის მთელი ლაშქარი შემოსრა დავითმა და წარგზავნა ჰადორამი თავისი ძე მეფე დავითთან მოსაკითხად და მისალოცად, ვინაიდან თვითონაც ხანგრძლივი ომი ჰქონდა ხადარყეზერთან, და მიართვა დავითს ჰადორამა ოქროს, ვერცხლისა და სპილენძის ჭურჭელი. ისინიც უფალს მიუძღვნა დავითმა იმ ოქრო ვერცხლთან ერთად, რომელიც სხვადასხვა ერებისაგან წამოიღო: ედომელთაგან, მოაბელთაგან, ყამონელთაგან, ფილისტიმელთაგან და ყამალეკელთაგან. 11000 მეომარი გაანადგურა აბიშაი ცერუიასზე ედომელთაგან მარილოვან ველზე. მეფის ნაცვალი დაადგინა ედომში და გახდა ყოველი ედომელი დავითის მსახური. ყველაფერში შეეწოდა დავითს უფალი, სადაც არ უნდა წასულიყო. მეფობდა დავითი მთელს ისრაელზე და აღასრულებდა სამართალს მთელი თავისი ხალხისთვის. იოაბ ცერუიასზე ჯარის სარდალი იყო, ხოლო იოშაფატი ახილუდისზე მემადიანე. ცადოკ ახიტუბისზე და აბიმელეხ აბიათარისზე მღვდლობდნენ, შავშამ წიგნობრობდა. ბენაია იეჰოიადაყისზე ქერეთელებსა და ფერეთელებზე იქნა დადგენილი, ხოლო დავითის ძენი პირველნი იყვნენ მეფის კარზე.